ხელისუფლებრივი პოზიცია, ის რომ ქვეყანაში უზენაესი კანონი არის საქართველოს კონსტიტუცია და ქვეყანაში არსებობს კანონმდებლობა და ქვეყნის მართვა უნდა ხორციელდებოდეს სწორედ კონსტიტუციაზე და კანონებზე დაყრდნობით. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველა საქართველოს მოქალაქე და ასევე ხელისუფლება უნდა ხელმძღვანელოდნენ პირველ რიგში საქართველოს კონსტიტუცია და საქართველოს კანონი. მეორე მიზანიც მაგასუნებული აკოპნის ის რომ მაინტერესებს დღეს როგორი მობილიზებულია შინაგან საქმეთა სამინისტრო, რამდენად უზრუნველყოფს მის ვალდებულებას, რომ ორი ესე ვთქვათ საპროტესტო აქციის განხორციელების შესაძლებლობა მისცეს მოქალაქეებს და ის სწორედ ამის დასაკვირვებლადაც ასევე ვარაკ. ამ აქციის მიზანი არის საგანმანათლებლო. Პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ალბათ ჰომოფობიის მნიშვნელობა უნდა გაკეთდეს. შემდეგ ეს სიტყვების დეფინიციების დონეზე ნელ-ნელა ჰუმანიზმი რა არის, რა არის ქრისტიანი. ასე შემდეგ. ეს ერთ-ერთი რგოლია, ხო? მაშინ ბების ეს თავარია თანმიმდევრული პროცესი წავიდეს. რეალურად სხვას ვერაფერს ვერ ვიცით რა. 1 მაისს როცა 22 ადამიანი დაიჭერეს იმის გამო, რომ ქუჩაზე ფეხი წაუწდათ ამ აქციაზე, როცა მართლა იმუქრებოდნენ ადამიანებს. უბრალოდ არაფერი წამოვიდა. დაიჭერეს უბრალოდ. მე იმას კი არ მომწონა, რომ რაღაც აუცილებელია რომ სისასტე კი დავსაჯოთ, რომ სახელმწიფო ადეკვატურად მოახდინოს რეაგირებას. ძალადობაზე. ყველა აქვს უფლება იყოს ისეთი როგორიც არის და კანონის ფარგლებში აკეთოს ის რაც უნდა. ხელისუფლებას დაანახოს რომ კანონიერების დამკვიდრებაში არ არის მარტო და საზოგადოების ძალიან დიდი და აქტიური ნაწილი მას მხარს უჭერს. აგრესიულად განწყობილ ნაწილ საზოგადოების დაანახოს რომ არ გვეშინია და მოწყლად ჯგუფებს ვუთხრათ რომ მათთან ერთად ვართ. თეოკრატიას ამ სიტყვის რაც არის მნიშვნელობა, ანუ რაღაც რელიგიური ჯგუფის მართვა ქვეყნის, საქართველოში ალბათ შანსი არ აქვს, არა იმიტომ რომ ძალიან ახსავსენი ვართ რაღაც დემოკრატიული ფასეულობები თემი ტერფამდე, მაგრამ ჰედონისტები ვართ მაინც. აქვინს დგას ისინი ჰედონისტები ვართ და იქვინს დგანან ადამიანები ისინი ჰედონისტები არიან. თვითონ არ მომდევნო. საფრთხე არის რომ ნუ სეკულარიზაციის პროცესი შეფერხდეს, გამიჯნეს ეკლესიის და სახელმწიფოსი. და ავირჩიოთ ახლა იმაზე არ არის ვინ მორწმუნეა და ვინ არა, ხო? უნდა ავირჩიოთ როგორ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება. სეკულა ან იმ ქვეყანაში, რომელიც აკმაყოფილებს ელემენტარულ ნორმატივებს ცივილიზებული ქვეყნისა, ევროპული ქვეყნისა და რაც იქნება ალბათ თავარი პერსპექტივა ქვეყნის, რომ ეკონომიკურადაც მოძლიერდეს და სოციალურადაც უფრო დემოკრატიული და ესეთი შემდგარი საზოგადოება გახდეს, ან ისევ ამ წრეზე ვიაროთ. ჩემი აქ მოსვლის მიზეზი არის ის, რომ კიდევ ერთხელ დავაფიქსირო, რომ ქვეყნის ყველაზე ძირითადი და უზენაესი კანონი ეს არის კონსტიტუცია, ქვეყანაში უნდა იყოს კონსტიტუციური წესრიგი და არ არსებობს სხვა რაიმე კანონი ან ნორმა, რომელიც ეს კონსტიტუციაზე მაღლა, რომელიც ამბობს, რომ ყველა ადამიანი, საქართველოს ყველა მოქალაქე არის თანასწორი და მათ უნდა ჰქონდეთ თანასწორი უფლებებიც და პასუხისმგებლობებიც. ეს არის გარკვეული გამოხატულება საზოგადოების იმ ადამიანების, ვინც აქ არიან, რომ ყველა ადამიანი ჩვენს ქვეყანაში არის თანასწორი, მათ აქვს თანაბარი უფლებები, თანაბარი ვალდებულებები და ამით ჩვენ გამოვხატავთ იმას, რომ ჩვენთვის ყველაზე მაღლა დგას სახელმწიფოს უზენაესი კანონი და ღირებულებები. რა თქმა უნდა, რელიგიას აქვს თავისი დატვირთვა რელიგიური თვალსაზრისით, თუმცა სახელმწიფოებრივ საქმეებს და ურთიერთობებს უნდა არეგულირებდეს მხოლოდ ქვეყნის კანონები და კონსტიტუცია. თემი აზრით თეოკრატიას აქვს ეს შეუქმნის ინდივიდის თავისუფლებას პერიოდებში, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ გავეშებული სისხლს მოწყურებული ძალადობით ახსავსე ადამიანების ძალიან დიდი ჯგუფი, რომელიც მოსაკლავად, ჩასაქოლავად დასდევდა ძალიან მცირე ჯგუფს ადამიანებს, რაც არის კატეგორიულად დაუშვებელი და არ ვიცი, ყველანაირი კანონიერი გზით უნდა ვეცადოთ, რომ ეს უბრალოდ აღარ განმეორდეს აღარასდროს. მაქვს იმედი, რომ ძლიერნი ამაკვეთნისანი ყურად იღებენ ჩვენს დღევანდელ აქციას, ჩვენს დღევანდელ აქტივობას და დაინახავენ, რომ საქართველოში ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც არიან ღირებულების ერთგული. ეს ღირებულება არის პირველ რიგში ჰუმანიზმი, ადამიანისადმი სიყვარულით და როგორც ახლა იყვნენ გაგებით მოკიდება, ასე რომ ამას ალტერნატივა არ აქვს. თუ 17 მაისის დაგვარი აგრესია კიდევ ერთხელ განმეორდა, უკვე სერიოზული პრეცედენტი.
პრეზიდენტი იქნება იმის რომ ისლამისტური ირანის სახელმწიფოს დაავადდა. განსხვავებული აზრი, განსხვავებული პოზიცია არ უნდა იდევნებოდეს და ადამიანი თავის არჩევანში არის თავისუფალი და ამის გამო არ უნდა იყოს აგრესიის მსხვერპლი. Და სახელმწიფო უნდა იცავდეს ყველას თანაბრად, როგორც უნდა შიდეს ყველას თანაბრად. ამ აქციდან თანდათან ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ მივალთ იქამდე, რომ მათი აგრესიის უხილის დონე დაიცავს. Სხვა შანსი არ არის. I came here because I've been living in Georgia for 4 years, and I'm a Georgian taxpayer. And I'm here because I want to make a point that civil liberties are important, that everybody has the right to live in the way they want to do. And others have the right to agree with that, but they have to agree with it in a respectful, disagree with that in a respectful way, and in especially in a peaceful way. იცით არ ის პირები სასულიერო თუ არ ვიცი რა პირები თუ არ დაისაზნენ და პასუხი არ აგეს ხო ძალადობა ძალადობა რა მნიშვნელობა გვინჩადის ხო გინდა ანაფორაცოს უნდა დაისაჯონ თორე ესე გადავალთ მართლა მე მგონი თეოკრატიულ მართლობაზე სადაც უბრალოდ მართავს სახელმწიფოს ეკლესია რა და არ ვიცი ძალიან ცუდი იქნება საქართველო არის ჯანსაღი ნაწილი მეგრე უყურებ და არა ისე არ უყურებ ანუ რეალური საქართველო არის ეს ნაწილი და ის ხელმოწერები, რომლებმაც 15000-მდე მიახცა და კიდე ბევრი, რომელსაც არ მიუწვდება ხელი ინტერნეტთან, თორემ მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრად მეტია რა ჩვენი რაოდენობა. მე აქ იმიტომ გავა, რომ პირველ რიგში ქრისტიანობა დავიცვა ამ ხალხისგან, იმიტომ რომ შვილები ეძდება ყველას და არ მინდა, რომ ეს რელიგია ასოცირდებოდეს სკამის რწმევასთან და რაღაცეებთან რა. და ისე გამოდის მე პირადად მაგიტობა რომ ქრისტიანობა ამათგან გავდის. საპატრიარქო არის ძალიან გააქტიურებული და ხშირად გამოდის წინადადებებით, რომ სახელმწიფოს კანონმდებლობა შეიცვალოს ისე, რომ მოერგოს კონკრეტული რელიგიის არ შემთხვევაში მართლმადიდებლობის კანონებს, რელიგიურ კანონებს. სულ უფრო ხშირად გამოდის ესეთი ინიციატივები. საპატრიარქო გარდა ამისა მოგხსენებათ, რომ გაძლიერდა ასე ვქოთ შავრაზმელთა შენაერთები და ბანდები, რომელიც თვლიან, რომ მათ აქვთ იმის უფლება, რომ დაარბიონ სხვები და ჩაიდინონ კანონდარღვევა და მათ არ შეეხება კანონი. შესაბამისად, სამოქალაქო საზოგადოება, მოქალაქეები ვიკრიბებით დღეს აქ, რომ ხმამაღლა განვაცხადოთ, რომ ქვეყანაში უზენაესი არის მხოლოდ კანონი, ეს არის ჩვეულებრივი საჯარო კანონი, რომელსაც მიიღებს პარლამენტი და რომელიც შესაბამისობაში მოდის საერთაშორისო ხელშეკრულებებთან, ასე უნდა იმართებოდეს ამ კანონით, უნდა იმართებოდეს სახელმწიფო და არ შეიძლება რომ რომელიმე კონკრეტული რელიგიური წესების მიხედვით იმართებოდეს ქვეყანა. შეიძლება კლასიკური თეოკრატია არა, მაგრამ არის რეალური საფრთხე იმისა, რომ ეკლესია იქცეს სახელმწიფოებრიობის საფრთხედ, საფრთხედ სახელმწიფოებრიობის ის როდესაც ეკლესია ერევა აშკარად პოლიტიკაში, როდესაც ეკლესიის ზოგიერთი მსახური თავის თავზე იღებს ასე ვთქვათ სამართალ დაცვის წყალებში რა თქმა უნდა ფუნქციებს, ეს არყევს სახელმწიფო საფუძველს და უსაფრთხოების რისკია რეგიონთი მოქალაქეებისთვის და ამავე დროს ეს არყევს ეკლესიის მორალურ ავტორიტეტს, რაც ასევე მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და ორივე საფრთხე სერიოზულია და ამიტომ აუცილებელია რომ საზოგადოებამ თავის სიტყვა თქვას. ყოველი აქციის ასე ვთქვათ შედეგი არის ის, რომ რაღაც საკითხის კაფეობას, პრობლემურობას ესმევა ხაზი და საზოგადოება უფრო ნათლად ხედავს რა პრობლემაა მის წინაშე. მე შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოში სეკულარიზმის მოთხოვნით აქციაზე არასოდეს ამდენი ადამიანი არ ყოფილა. გონე რომ არა აქვს მიუხედავად იმისა, რომ ფაქტები არ არის, და რომ თეორიულად დაგვაქვს გამოცდილება. მე ამის ვჯერად არის მიღებული. ჯერ კიდე ტესტირების პროცესში ვარ. ნახოთ როგორ განვითარდება მომ თუ ეს ორი პარალელური აქცია დღეს მაინც მშვიდობიანად თანაიარსებს ამ ტერიტორიაზე. მე მგონია, რომ რაღაცა შანსები გაგვჩნდება, მაგრამ ჯერ ყოველ შემთხვევაში, როდის რეჟიმში